დია, რა სიტყვი თქვენ ყველაფერი ნანახი გვაქვს. ჩვენ ის თაობა ვართ, აი გიორგი ხა რომელიც საუბრობდა შენ, მე, სხვები ახალგაზრდები არიან შედარებით, ყველას ყველაფერი გვაქვს ნანახი. დღევანდელი რეალობა შენი აღქმით როგორია, რა ხდება ქვეყანაში? დღევანდელი რეალობა ჩემი აღქმით არის ეს, ჩემო გარგო, რომ მწიფდება რაღაცა, რომელიც მიიყვანს იქამდე, რომ დალაგდება. ესე თუ არ იქნა, ისე ვერ დალაგდება. ეხა რა ხდება? აქედან დავიწყოთ. აი დედა უმბრძანა შუაშისტებზე ლაპარაკი. ესე იგი განაპირისტები ვერ რიგდებიან. აი ეგ ეხა მიტინგზე, ვიღაცა რო ყოფილიყო არაპოლიტიკოსი, მაგრამ ვიღაცა ისეთი ხალხიდან წარმომადგენელი, ხო წაიყვანდა იმ მიტინგს მაგრად, ისე რომ პოლიტიკოსები ვერ ჩაერეოდნენ, საერთოდ ვერ ჩაერეოდნენ. მოკლედ ეს მწიფდება თავისით და მოხდება. იმედი არ დავკარგოთ, მაგრამ ეხა მეორე რაღაცაა. იმედი არ დავკარგოთ იმის, რომ ყველაფერი კარგად იქნება. ეხა მეორე რაღაცაა. ესე იგი, ეს თუ ეხა ესე ეს თუ ესე ჩეულებრივად როგორც მიმდინარეობს, თუ ისე წავიდა, ეხა რა მოხდება? კარგი, ამ საქმეებს გამოიძიებენ, მერე მოვა სხვა მთავრობა, ან იგივე მთავრობა განაგრძობს და კიდე მოხდება ესეთი რაღაცები. სანამ ხალხი ქუჩაში არ გამოდის, ესენი საქმეებს არ იძიებენ. სანამ ხალხი არ გამოვა ქუჩაში, სანამ არ შეეშინდება თამათ, ისე არ ხდება არაფერი რა. ეხა უყურე, ეხლა ლექსათა ჩემო ბარგო, ხო? ეს გამოვხატე ეხა რა. ეხლა ლექსათა შეიძლება? დაინისტება. ეს დამიჭირეთ ძალიან გთხოვთ რა. აი ეს. ეს მარა ეს შეწუხდებოდა უკასრავად. განაპირები ამბობენ, რომ ცუდი შუალედია. მათ თავის თავი გარიყეს, მათ შორის ზიზღის ქედია. თუ ერთი ციდან არ მორწყავ, ტყე ისე ვერ გამწვანდება. თუ არ შერიგ და დაზავდა, ისე ვერ ერთიანდება. ეს ჩვენი ტურფა ქვეყანა ეშმამ დაყო და ბატონობს. მისი მორალით ქართველი ჯერ თავის ოჯახს პატრონობს. სამშობლო ტიტანიკია, ფსკერზე ჩამტანი ყოველის. აქ ყველა კაპიტანი ვართ და ღმერთი ჩვენგან მოევლის ჯერ სხვისი ბავშვის გადასმას ჯიშის გადამრჩენ ნავებში, ბოლოს კი შენი ოჯახის, რომც მოგიყოლოს ზვავებში. ქვეყანა უპატრონოა, ხალხი უმწყემსო ფარას გავს, შუაშისტები იმ კი ან განაპირობა რასაც რგავს. პოზიციამ და ოპოზიციამ ორივე მსხვებზე კარგად იციან, რომ არც ერთია შემრიგებელი და მომრიგებელ დამზავებელი. ჩვენ კი სასწრაფოდ გვჭირდება ზავი, თორემ აივსოს უყველა ნავი. ტიტანიკი კი ფსკერისკენ მიდის და იმედი აქვს მხოლოდ იმ ხიდის, რომელიც ორ თავს შორის ჩადგება და შუაშისტი ხიდი გახდება. ფაშისტების და გურჯისტანების, ჩოხოსნების და ვნებიანების, რომ ეზავება ბუნებრივ გრძნობებს, წინაპართა და ახალ თაობებს, გენიოსებს და არარაობებს, რომ არ დაეძებს მათ შორის სხვაობებს. ჩვენ ხელოვანი ხალხი ვართ და არ ვართ კოსი ყბედები. ამიერიდან ჩვენს ნაკაც ეწოდოს შემოქმედები. შემოქმედია ყოველი, ვინც ძერწავს შემოქმედებას, ვინც ცდილობს მისი საქმეთა შემოქმედებით კეთებას. პური მსხობელი, მეწაღე, ექიმი, პოლიტიკოსი, ხელოვანი თუ გლეხკაცი, კოსი თუ ისტორიკოსი. ეს ჩვენ ვართ შემრიგებლები, სხვა მორალი და სხვა ჯიში. შუაშისტები კი არა, განაპირა საშიში. მადლობა, მადლობა გია, გია ნიკოლაძისგან გადავდივარ თეო